გამარჯობა. ალბათ ეს ტერიტორია ყველა მიცით ფონის ბაზრობა და თუ რატომ გვაქვს დღეს აქ გადაღება. იმიტომ რომ ეს ტერიტორია იყო რამაც შეცვალა ჩემი ცხოვრება რადიკალურად. მოკლედ რაც ადლიდან გადმოვედი, რაღაც ახალი ძიება დავიწყე ჩემში და აღმოვაჩინა რომ კულინარიას როგორც ხელოვნებას ისე ვუყურებდი, ძალიან შემიყვარდა საწვალების მომზადება და მე თვითონ დამოუკიდებლად დავდიოდი ინგრედიენტების შესაძენად. პირველად რომ დავიწყე რაღაცა ისე რა კულინარიაში საწვალების მომზადება, მეგონა რომ ბადრიჯანს ერქვა აჯობ სანდალი და დამცინოდნენ გამყიდველები და მე ისე ძალიან დავამახსოვრდი და სულ ისე მეუნებოდნენ. აჯობ სანდალი გინდაო? როცა საჭირო ინგრედიენტები შევიძინე და ჩამოვდიოდი ფეხი ამის ყუთა, ვინც ხშირად ადიხართ მეორე სართულზე ხშირად იყო სველი. ფეხი ამის ყუთა და მაშინ ანუ ეს ახლა თავისუფალია ეს კიბეები. და მაშინ კიბეზეც ყიდნენ რაღაცებს და ერთ-ერთი რაღაც იყო ნემსები, საკერავი ნემსები, სადაც როცა ჩამოვარდი, ხელი ჩამივარდა შიგ ნემსებში. როცა შევამჩნიე რომ არაფერი არ მქონდა დაზიანებული, ავდექი და მოემზადე წასასვლელად. ამ დროს შევამჩნიე რომ ხელში მქონდა რამოდენიმე ნემსი ჩარჭობილი. ეს თითქოს არაფრით არ ჩავთვალე, გამოვიღე ეს ნემსები და წავედი სახლში. და იმ საღამოს ძალიან ისე გამისივდა, ტკივილები მქონდა, მამაჩემმა რაღაცა ანტიბიოტიკები გამიკეთა და თითქოს გაიარა რა. თუმცა ანუ ეს გავლა იყო ძალიან დროებითი, ერთ კვირაში გამირთულდა მდგომარეობა. უამრავი კლინიკა მოვიარეთ სხვადასხვა ქვეყნებში. პირველი ეფექტი იყო ის, რომ ანუ მეც მიწევდა ბედნიერების ყუთში მოხვედრა და მიხარო და ძალიან. თუმცა ასე არ მოხდა და საზღვარგარეთ მკურნალ ანუ კლინიკებიდანაც ჩამოვედით, ასე ვთქვათ, შედეგად. ეს ყველაფერი იმ შემთხვევიდან გაგრძელდა 9 წელიდან, ნუ დღემდე გრძელდება. წერდი ხოლმე იმ მდგომარეობის ცუდ და კარგ თვისებებს. ნუ კარგი ძალიან ცოტა იყო, მაგრამ ამ კარგს ვღაუჭებოდი და დარწმუნებული ვიყავი, რომ დროთა განმავლობაში თუ ვიბრძოლებდი, ეს კარგი გამრავლდებოდა. და როცა უნივერსიტეტში ვაბარებდი, ვიფიქრე რომ ანუ გამოცდებზე მკითხავდნენ და ასე რაღაცნაირად გადავრთავდი ხალხს ხელიდან. ანუ ზოგ გადაერთო, ზოგი ვერ გადაერთო. მაგრამ შედეგი ის იყო, რომ ჩავაბარე უნივერსიტეტში. მიკოლაის ჩემი, ეს ოპერატორი გიორგი გოგავა. გავაფერალოთ ხო? Ну, შემდეგ მოხდა ისე, რომ სტუდენტობაზეც უარის თქმა მომიწია, ну, გარკვეული პერიოდი. რადგან პირველივე კურსზე გამიუარეს და ხელი და ну, მერე მოხდა ამპუტირება. ну, ასე ძალიან ისეთი გამოწვევები იყო ჩემს ცხოვრებაში, ძალიან ისეთ თული მდგომარეობა. როგორც ანუ მატერიალურად ისე ფსიქოლოგიურად, მაგრამ აი ასე ძალიან ისე ძლიერად ხნედ უმკლავდებოდით მე და ჩემი ოჯახი ამ ყველაფერს. კაი. არა. პირველად როცა გავედი გარეთ, და ну, პირველი ივნისი იყო. მეც აი ვერ ხვდებოდი როგორ მეპასუხა. ამ ყველაფერზე იყო მოძახილები, რომ ანუ დიშვილთან ერთად თუ ვიყავი, საკუთარ თავს ვერ უვლის და რა შვილი იყო. შემდეგ წამოძახილები, რომ უიხელი არ აქვს.
და გარკვეული პერიოდის შემდეგ დაიწყე ღიმილით მოგერიება და ამან გაამართლა. როცა ადამიანები რაღაცა ისე შეცოდების მზერით მიყურებდნენ, მე ღიმილს ვახვედრებდი და რაღაცნაირად ამან ცოტა რაღაცა განეიტრალა ყველაფერი.